აი ეს ქართული ხმები, აი ეს ანსამბლი. აბა დააკვირდი თქვენ, როგორ ზარივით რეგს. აი მათ მიერ ნათქვამი სიმღერა, ესა უსუფთავესი ზარების სკრიალი არის უსუფთავეს სივრცეში. აი ასე მგონია ახლა მე, აი ამ წინებზეც მოუსმინე მეტეხში მაგათ. ესო ასე მგონია, რომ თითქოს ესენი რო სიმღერას იწყებენ, ფილტრაცია მოხდა თვითონ სივრცის, კაცო, დაღლილი სივრცე აღარა შენს გვერდით. დაღლილი მტრიანი სივრცე აღარა შენს გვერდით. მოდის ხმა თავისი საოცარი პირველყოფადობით. თავისი პირველი სულით მოდის შენთან მელოდია. და გეფერება, გეფერება და ვაშკაცურია, არ არის ის სენტიმენტი. ფერი დაიწყო 1979 წლიდან. როდესაც ტელევიზიაში თავმჯდომარედ მოიხსენიებდნენ ტელევიზიაში თავარ პირს მოვიდა ბატონი ნუგზარ ფოფხაძე და მისი ინიციატივით შეიქმნა ხალხური შემოქმედების თავარი რედაქცია. შემდეგ ამ რედაქციამ ძალიან ბევრი რამ გააკეთა თავის მოღვაწეობის მანძილზე და მაგრამ პირველი ყველაზე კარგი რაც იყო აი რო შეიქმნა ეს რედაქცია ეძრეულად პრაქტიკულად მოვხვით ერთად
ის სახელი რომელიც ქართულ ხმებს დღემდე აქვს ესე იგი ამ საქართველოსში და მის ფარგლებს გარეთაც ჩვენ და სასახარულოთ და სამაყოთ რა თქმა უნდა შენ ამაზე არ ფიქრობდით ეს იყო უბრალოდ იმ საქმის კეთება ერთდროულად ერთიც მოგწონდა ანუ მუშაობა იმიტომ რომ ზუსტად ამას ვაკეთებდი რასაც ხალხური შემოქმედება ქვია და პლუს მეორე ესეც მოგწონდა რასაც ვაკეთებდი და მაგრამ არ ფიქრობდით იმაზე რომ ამას ასეთი შედეგი ექნებოდა და ჩვენი ცხოვრების დიდი ნაწილი ამას მიეძღვნებოდა კონცერტი ოფიციალური კონცერტი ეს ჩატარდა 87 წელს ჭადრაკის სასახლეში. გადაღებულიც არის ეს კონცერტი დღემდე მაქვს შენახული და რო ვისმენ ხოლმე არა, ნუ ახლა დღევანდელი გადასახედიდან იმდენი რამ არ მომწონს და იმდენი რაღაც არის იმდენი ხარვეზები ამ იმ რა ქვია, მაგრამ ხო, მაგრამ გასაგებია ჩოლევრი ამბავი, ანუ ამას წლები ჭირდება, ეს ადვილი არ არის, ქართული სიმღერა ძალიან ძნელია. ჩვენი პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ გვაკმაყოფილებდა. მაგრამ მე ნენდელა პრეტენზიები გაგვიჩნდა ჩვენ თვითონ და აი ამას მოქონდა აუცილებელი მოთხოვნილება, რომ მეტი ყოფილიყო ლამაზი პირველი ხმა ყოფილიყო, მოვიდა ზაური, ხო? და ძალიან დიდი ბოდიში მოუხადეთ გივის, მაგრამ ნუ მაინც ხალხური სიმღერა თუ და სხვანაირი იყო, გივი მე გაბონიაზე გაბონია მყავს ხედულობაში გადასარევი ბიჭია, მაგრამ ნუ უკვე ჭირდებოდა რაღაც ახალი სისხლი. სხვა ტენორი. მერე უკვე ასე მეორე ხმა აი გურამი თამაზაშვილი ვიცოდით მანამდე მეგობრობდით და ნუ ძალიან უნდოდა მახსოვს იმაში რა ქვია ასეში მოსვლა უკვე იმ პერიოდში მომავალში სამოწოლილი Oh,